საპატიმრო ფშირი გარეშე მოკლევადიანი პაემნები ამ დრომდე მიმდინარე ოფსკლდანის მერვე საპყრობილეში პატიმრების მოსანახულებლად მშობლების და ნათესავების რამდენიმე ნაკადი უკვე შევიდა. მშობლებს და ახლობლებს სარეგისტრაციო ფურცელი შეავსებინეს, რითაც მათ პატიმრების მონახულება ეტაპობრივად შეუძლიათ. პატიმრებთან დაუყოვნებლივი შეშვების და მათი მონახულების დავალება პრეზიდენტმა გუშინ გამართულ საგანგებო თათბირზე გასცა. Პირადად ჩემმა შვილმა არც არაფერი არ იცოდა. მეორე კორპუსია და არც ნაცემი, არც არაფერი, მაგრამ რო გამოიარა და მაშინ უთხრეს ბიჭებმა, რომ ბიჭო ნახე რა ამბავია და მაშინ რა ხდება, რა მოხდა. Მე ვთქვი, ესეთი ამბავი, ესეთი ამბავიო და მე შენ არაფერი გაიგემეთ და არაფერი არ გამიგია მე პირადად თავო. Სულ პირველად უნდა ნახო ბავშვი მე. იმიტომ რომ 59 დღე აქ არის და ჯერ არ მინაყია. Da, e ca un amivide, rovina acolo, dar ce si da canonul? Cu cimac, cu tot combel și sua, iradat.